Michael Saakashvili's mere commigrantes and Dakov Shirevit Gushingaka to commentators has to play Madame Troy Thomas Bakurizekamo, Maurash, except Michael Saakashvili Magan's Hadar, President, his program, almost at Matti Hell Supple, but Lebis Gamo, Bashi, Alkashigada Saklebu, Mokaka, Bizasa Maribata, Horsilita, Halmahel Supplevam Shetquita, sorry, Amgan's Hadabis Gamo, Thomas Bakurizem, President, Sisruis, Didostati, Utsota, the Kazan's Hadar, Mexis Gamo, Bashi, Mazda Miskunzara Perigau, Ketabam, half his Dasa Maribat, Adamin Supple, but Dam Thomas, Sisruis, the President is in Ganshadebasas, as Hadabs, Saprotesto Axis. Მას თავრობა უწყობს და სამაშრო ტაქსით ხალხის მობილიზებას აკეთებს. წინამთავრობაზე ამის გადაბრალება უბრალოდ უსინდისობა, იმიტომ რომ ჩვენ ყოველ წელს ხონდა პროგრამა გარკვევ, ჩვენ ავაშენეთ რამდენიმე მაღალსართულიანი სახლი, უამრავ სახლში მივეც უსაკარლოს სახლ ბინები და ჰქონდა 80 მილიონი ჩადებული წელს. მე ვნახე პრემიერის შეხვედრა ძალკელ მიგრანტებთან და თავრობაზე ძველ თავრობაზე ხელისგაშვება უცოდ არ იყოს უხერხული ექნება გამომდინარე რომ ჩვენ ძალიან კარგად ვიცით რა ფულს ხარჯავს წინაწებში და რა ფულს ხარჯავს ვაპირებს წელს ბათუმი ბარაკების გარეშე საპრეზიდენტო პროგრამა აღადგინონ და მე ვაზრო გარანტია სამხანსოს ბათუმში ეს პრობლემა აღარ იქნება ის რომ დღეს ეს ხალხი და ხვალ დარჩებიან უსაკაროდ არის იმის მიზეზი რომ სახელმწიფომ სათანადო და ყურადღება არ მიაქცია ამ ადამიანებს რა თქმა უნდა პრეზიდენტ მიხეილ სააკაშვილის ხელმძღვანელობით ასე რომ მისი გუშინდელი განცხადება იყო აბსურდი და დაცინვა ასევე აბსურდი იყო იმის განცხადება რომ თითქოს ეს ხალხი იყო იქ მიყვანილი ავტობუსებით და ამაში მთავრობას დიდი როლი მიუძღვის პირადად მე ვარ პასუხისგებელი და მე ვიყავი იქ როდესაც თხოვე ეკომიგრანტებს დაუკავშირდი ვიც იყვნენ ადგილზე მოსულიყვნენ და მოგვეთხოვა ესე იგი პრეზიდენტ მიხეილ სააკაშვილისთვის პასუხი